დღეს ვიმყოფებით ნატახდრის ტერიტორიაზე, უფრო კონკრეტულად იპოდრომის გვერდით და მინდა წარმოგიდგინოთ სახლები, ორსართულიანი სახლები, რომელიც მშენებლობა დაწყებული არის. აქ კიდევ იგეგმება კომპლექსური მშენებლობა, სამი სახლი არის დარჩენილი რო აშენდეს და ანუ გაყოლებაზე მიყვება მთლიანად. სახლის კვადრატულობა არის 200 და ტერიტორია, ანუ მიწის კვადრატულობა არის 500 კვადრატული. რაც შეეხება ღირებულებას, დღევანდელი მდგომარეობით, ოღონდ დღევანდელი ამ მდგომარეობას არ ვგულისხმობ, ღირებულებაზე მაქვს საუბარი, არის 80,000 დოლარი, იქნება შავი კარკასის მდგომარეობით, ანუ გადახურვა, გარე ფასადი იქნება მოწესრიგებული და გაკეთებული, გალესილი, რა თქმა უნდა, ექსტერიერი, იქნება კარ-ფანჯარა ჩასმული, კარები ცენტრალური და კომუნიკაციები იქნება მოყვანილი. რაც შეეხება კომუნიკაციებს, რა თქმა უნდა, დენი, წყალი, გაზი არის ამ ტერიტორიაზე და ეგ ყველაფერი, რა თქმა უნდა, თქვენც გექნებათ. კანალიზაცია არ არის, ამაზე მინდა რომ ხაზი გავუსვა, იმიტომ რომ კანალიზაცია ნატახდრის ტერიტორიაზე კი არა, თბილისის ცენტრალურ ბევრ უბნებში არ არის ჯერ კიდევ მიყვანილი ბოლომდე. საბუთები წესრიგში არის, რა თქმა უნდა, ანუ ნებისმიერ დროს შეგიძლიათ რომ მოხვიდეთ, ნახოთ, შეარჩიოთ თქვენთვის სასურველი სახლი ამ ორი სახლი და რომელი არის, იმიტომ რომ განსხვავდება, რა თქმა უნდა, განლაგება და გარე ვიზუალი ან თუ დაინტერესდებით მომავალი სამი მშენებარე სახლი, რაც უნდა აშენდეს მაგის შეძენით, რა თქმა უნდა, იქაც შეგვიძლია მოვილაპარაკოთ და შევთანხმდეთ რაღაც რაღაცეებზე. დღეისათვის სულ ეს იყო, მადლობა რომ დრო დამithმეთ, დაგვიკავშირდით მითითებულ ნომერზე, რომელსაც ვიდეოს ბოლოს დავტოვებ, კომენტარებშიც დავტოვებ და ყველგან დავტოვებ და ყველგან მიწერია ჩემი ნომერი. დროებით მომავალ შეხვედრამდე.